მთავრობა ტრანსპორტის სავალდებულო ტექნოთვალიერების აღდგენაზე ისევ ალაპარაკდა. 2018 წლიდან მსუბუქი ავტომობილების გზისთვის ვარგისობაზე შემოწმება სავალდებულო უნდა გახდეს. Subuki automobilebis gan ganshoebit samgzavro da satvirto automobilebistvis tehnikuri datvalierba dghesat saoldebuloa. Arasdrus gaukmebula, tumsa kontroli arajero unda khdeba. Ekspertebs amis magalitat Tbilisi mozdravi autobusebis natsilis saolalo mdgomareoba moqavt. Sazgodovi transportis natsili romelis gadis tehnikur datvalierebas chven mat gzebze vkhedavt da pirlive shegzneba rats gvaqs da kitkva. Aris, როგორ მოხდა ეს სატრანსპორტო საშუალება გზაზე, თუ მან მართლა გაიარა ტექნიკური დათვალიერება. Ასე რომ პრობლემები ამ სფეროში ძალიან დიდია. Არის როგორც ტესტირების თვალსაზრისით, არის ასევე ვინ გადის ამ ტესტირებას, პრობლემა არის როგორ გადის და გადიან თუ არა საერთოდ და ვინც არ გადის, იმაზე რა რეაგირება ხდება. Eurocaușirtan გაფორმებული ასოცირების შეთანხმებით, საქართველოში მოძრაობა სატვირთო მანქანებმა ტექნიკური დათვალიერება წელიწადში ერთხელ. Holo samgzavro transportma tselitsatchi orjer unda gaiaros. Tekdatvalierebisas unda shemoqbdes aris to ara normashi gamonabolkvi, bukhruchebis gamartuloba, saburavebis tsvetis mdgomareoba. Autsilebelia tsetskhmakri da saaptiako nakrebi. Ar unda iqos dazianebuli minebi, sarkeebi da mashuki farebi. Tu es qolaperi normashi automankanas sakare minaze akraven pirnish, sarats aghnishnulia tekdatvalierebis mokmedebis wada. Tbilisis kuchebshi randomime tsutit sakmarisi aghmochta imis gasarkvevat, rom araert avtobusa da mikroavtobus tekhnikuri datvalierebis pirnishi ar aks, anda aks dzveli vadagasuli. Tekdatvalierebis mtsvane peris pirnishze tsifri 15 nishnavs tsels, 1 nishnavs tves. Gamodis rom am avtobus tekdatvalierebis vada 2015 tselis yanvarshi, 1 tselis da 10 tvis tsina moezura. Am microautobusis pirnishi gvamtsnobs rom tekdatvalierebis vada 9 წლის წინ გაუვიდა. 10 წელზე უფრო ასაკოვანი 800.000 ავტომობილია. საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის კვლევის მიხედვით, საქართველოში ათასობით სამგზავრო ტრანსპორტი ტექნიკური დათვალიერების გარეშე გადაადგილდება. 110.000 ავტომობილი ექვემდებარება დღეს ტექნიკურ დათვალიერებას, ეს გახლავთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და სატვირთო ავტომობილები, რომელიც არის ამ ტონა 9000-ზე მეტი. Ჩვენ რეალური სურათი გვაქვს, რომ 110.000 სატრანსპორტო საშუალებიდან ტექნიკურ დათვალიერებას გადის ხოლმე 30.000. რატომ გადაადგილდება დედაქალაქში ტექნოთვალიერების გარეშე საზოგადოებრივი ტრანსპორტი? Ამ კითხვაზე ავტობუსების მართველ კომპანიაში არ გვიპასუხეს. Ამდენიმე დღიანი ლოდინის მიუხედავად კომენტარი არ მოხდეს. Ყვითელი მიკროავტობუსების მფლობელ კომპანიაში კი ასე გვიპასუხეს. Შესაძლებელია საქარემინაზე მას არ ქონდეს ამის დამადასტურებელი სტიკერი მიწებებული, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში მას ამის საბუთი გააჩნია. Რადგან ყოველდღიურ რეჟიმში მონიტორინგის სამსახური ავტოფარეხის ხელმძღვანელთან ერთად ამოწმებს ტექნოთვალიერების ვადას. Თუ ეს ვადა გასულია და მძღოლს არ აქვს ის გავლილი, მანქანას არ უშვებენ ავტოფარეხიდან. Ჩვენ თბილისის მიკროავტობუსის წარმომადგენელს მივაწოდეთ იმ მიკროავტობუსების აიდენტიფიკაციო ნომრები, რომლებსაც საქარემინაზე ვადაგასული ფირნიში ჰქონდათ. დაკვირდნენ, რომ დეტალებს დააზუსტებდნენ, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ. აქვს თუ არა ტექნიკური დათვალიერება გავლილი კანონით ამის კონტროლი საპატრულო პოლიციას ეკისრება. Ცხოვრების ნაწილი ამბობს, რომ პოლიცია საბუთი მათთვის არასოდეს მოუთხოვია. Და პატრული ამოწმებს მოსულა ყოფილა შემთხვევა, რომ გაუჩერები ხართ და მოუთხოვია თქვენთვის ტექნიკური დათვალიერების საბუთი. Ან აქ მოსულა და პატრული გაუქმება აქ მოიწვია. Პატრულმა უნდა შემოწმეს. Არა, ეს კომპანია მერიასი. თავისი ისა ის. Გასაგებია, მაგრამ ზედა შეხება რომ პატრულს გაუჩერები ხართ და თქვენთვის საბუთი მოუთხოვია. Თუ შემოწმები ხართ როდესმე პატრულს? შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით ყოველწლიურად ათასობით პირს აჯარიმებენ. 2012 წლიდან დღემდე დაჯარიმებულთა რაოდენობის სტატისტიკა ასე გამოიყურება. მიხრჩობით უკვე აქტუალური გახდა რა. ადრე არ იყო. ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ კონტროლი არასაკმარისია. მე ვამ გაჩვენა, რომ ძღოლებს ასეთ სიტუაციასთან შეხება არ ქონიათ და არც ვინმე იციან გარშემო. Ვინც დააჯარიმა საპატრულო პოლიცია. ჯარიმა არის 10 ლარი და ეგ ნიშნავს იმას, რომ ჯარიმა არ არის პრაქტიკულად. Tbilisi ყოველ დღე 3000-მდე საზოგადოებრივი ტრანსპორტი გადაადგილდება. მათ ყოველდღიურად 900 მილიონზე მეტი მგზავრი გადაყავთ. თუმცა როგორც ირკვევა ქართული კანონით და ევროპასთან ასოცირებით აღებული ვალდებულების შესრულებას ჯეროვნად არავინ აკონტროლებს.